ესე იგი თქვენ ჩამიშვით, არა? თქვენ გამო გამიგდო საკუთარმა დაქალმა წიხლქვეშ და თქვენ გამო გავხდი ინტერნეტის დედოფალი. იცით, არ ვიცოდით თუ ეს ამბები მოყვებოდა თორე. ამას როგორ ვიზავდით? ისე მიხდით მადლობას? რაც მე თქვენთვის სიკეთე გამიკეთებია, ამის ღირსი ვეფავი თქვენგან. გამოვასწორებთ ყველაფერს. ხო. ოღონდ თქვენ გითხარით და ყველაფერს გავაკეთებთ, ძაღლივით გიერთგულებთ. თქვენი აღარ მჯერა. ორივე გაგდებული ხართ სამსახურიდან. მაგრამ დამლაგებელი დამჭირდება, რომელი წავა და რომელი დარჩება, თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ. მოილაპარაკეთ.